Ekla mumat periodchi iqo iseti temebi iqo ro erti da igive velosipedis gamogoneba iqo khra ჩვენ კარგად იცით რომ წინა დღესაც გავიხილეთ ეგ ბიუჯეტი კომისიური განხილვა იყო აბსოლუტურად მანამდეც ხო და ვიღაცის მე ხლა დომინო დეგენი არ ვიცი მაგრამ უშუალოდ მე მაგალითად ტელეფონზე მესიჯზე პასუხიც გამიწია და ბაკ პერიოდში იყო იმიტომ რომ სასწრაფო ეს ჩაულებრივი სამუშაო პროცესია ეს SMS-ზე თუ პასუხს გასცემთ ეს უარ მგონია პრობლემა მაგრამ პრობლემა არის ის რომ ალბათ პრობლემაა პრინციპში მე არ ვამტკიცებ არაფერს როდესაც საკრებულოს ხდომაზე თამაშობ სოციალურ ქსელებით კონკრეტულად დომ არის ქართულად როგორ ქვია დომინოს არ ვიცი ხოლმე ეს კონკრეტულად მაგრამ ნუ არ არის სასურველი ხოლმე მე ხოლმე ძველ იმას გავიხსენებ დროს ერთხელ პლაშეტი ერთ საკრებულოს წევს პედაპი ვიტყვირა ეს გადაეწვასავით რა გაიჭედა ვეღარ მუშაობდა და მერე ჩვენი ვინც მაგ თემებზე მუშაობს ჩემთან მოვიდა და ისაო ისინი კონდაო ჩართულიო ფეისბუქი კონდაო ჩართულიო და ჩვენი პლანშეტები არ არის რა იმ დონეზე რომ ამ რამდენიმე ფუნქცია ერთად შეასრულოს უშუალოდ ჩვენი პლანშეტები მუშაობს მაგ თემებზე არის საკითხები ჩატვირთული და ხმის მიცემის პროცესი და ნუ ყოფილა ეგეთი მომენტი ჩვეულებრივი ადამიანური გადაცდომა მე განავამართლე მაგრამ იყო ერთი მომენტი რომ ერთი და იგივე თემა ტრიალებდა რომელიც გავლილი იყო მაგრამ მაინც სასურველია რომ საგრებულოს წერმა ეს არ ვიცი ხა ვისი ის იყო გინდა ოპოზიცია იყოს გინდა პოზიცია იყოს ნუ თამაშიდე მაინც გამორიცხული ხა თუ ძალიან აუცილებელია ნუ მესიჯზე პასუხის გაცემა შეიძლება გარეთ გასულა შეიძლება და ტელეფონზე დალაპარაკება არ არის ახლა ჩოვლებრივი მომენტი ის სამუშაო პროცესია მე ისე ვფიქრობდა ეგ რა ვიცი ხა თამაში მაინდა მაინც არ მიმაჩნიესო მაგრამ ეგეც ადამიანური გადაცდომაა ესე ვფიქრობ კი ბატონო და სულ რამოდენიმე წუთი წინ მოვისმინეთ ნაციონალური მოძრაობის წევრის ასე ვთქვათ რეპლიკა ბრალდება არ ვიცი რა დავარქვათ ქვაქვაზე არ დადებულა მოსახლეობის ცხოვრების გასაუმჯობესებლად აი მაგაშია ზუსტად საქმე რომ აი ეს არის ზერელე ნათქვამი მე შემიძლია აი ხლა არ მიყვარს ხოლმე მაგ თემის დაბრუნება რომ 9 წელი აქე 9 წელი საერთოდ არ ვახსენებ მაგას მაგრამ ერთხელ უთხარი კი დღესაც უთხარი რა ხოდი დავამთავროთ ეს 9 წელი აქეთაც და იქითაც მე ერთ რამე შემიძლია აი სასწორზე დავდოთ ნაკეთების საქმეები 9 წელი 2012 2012-2021 და თუ მანდ ეს არის მე ჯარტებს შეჯიბს ვიძახი ძალიან ბევრი რამე არის აი სასწორი 2012-2021 გადაწონის 2003-ს ნუ ახლა იქ ინსტიტუტები ეს ისინიო მაგის თავსიმართლემე ხო მაგრამ მაგაზე არა მაქმის საქმე იმ თემებზეც ვისაუბრო და ანალოგიურად გეტყვით ესე ჰაერზე ლაპარაკი ამითი არ გადახდება მოდი დაუჯდები მე თითოეულ მაგ ოპონენტი რომელიც გნება და ავიღებ ამ იმას რა ქვია ავიღებ რა ქვია ამ დოკუმენტს და თითოეულ მოხვით დაუმტკიცე რომ ეს ყველაფერი არის გაკეთებული ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნით და მათი ცხოვრების უკეთესობის შეცვლისკენ